მოიხსენეთ ის ტრაგედიები, რაც ხდებოდა და რა სიტუაციაც იყო და აი საზოგადოება დაახლოებით ესეთი პრაზატვით, რასაც უშვებს ის სიტუაცია ხორციელდება სახელმწიფოში და აი როცა საზოგადოება მზად არ არის და ჩემი აზრით 20 წელია მზად არ იყო და შეიძლება ითქვას, რომ ალბათ დასაწყისში ვერც იქნებოდა, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვა მდგომარეობიდან უცებ აღმოჩნდით მომზადებლად სხვა სიტუაციაში, ნუ აი ვეღარ აეწყო საზოგადოება და მით უმეტეს შემდეგ მოვიდა ნაციონალური მოძრაობა სააკაშვილის ხელმძღვანელობით, რომელმაც გამოიყენა, მე ვიტყოდი, ეს სიტუაცია სრულიად გააზრებულად, ეს ჩანს, ის დონე არ იყო ისინი, რომლებსაც ვერ მიხვდარიყვნენ, რომ როგორ უნდა ქვეყანა აშენდეს და საზოგადოება გამოსწორდეს და აი თქვენი აზრი მაინტერესებს, თქვენ გადაიტანეთ ამდენი უსამართლობასაც ვერ დააქვე რა თქვენ, რა ვიცი რა, საზოგადოებაში ერთ-ერთი დამსახურებული ადამიანი და მანამდეც ისეთ მდგომარეობაში იყავით, რომ თითოეულ ადამიანი თუ ახერხებდა ამ სამართლიანობის სამსახურს და აი იმ პროცესში რომ უნდა დაფასებულიყო თქვენი, რა ვიცი, ეს მოღვაწეობა პირიქით დაგსაჯეს, რის გამო არ ვიცით რა. ოდა, აი რა სიტყვით ამ პერიოდში, აი რა იყო ეს პერიოდი საქართველოსთვის და რატო იყო, აი რა იყო შინაარსი აი ამ რაციონალური მოძრაობის იდეოლოგიის შინაარსი რა, რა იყო არასწორი. დიდი მადლობა ასეთი კითხვისთვის, ცოტა მრავალ მასშტაბიან, მრავალ პლანიანი კითხვა და მომიტევეთ თუ კი სხარტად და მოკლედ ვერ ჩამოაყალიბეთ ჩემი საქმე, მაგრამ ძირითადი და მთავარი ჩემის აზრით გახლავთ ის, რომ გარდამავალი პერიოდის საზოგადოებაში, როგორც ეძახიან მესამე დემოკრატიის ქვეყნებში, არეულობებით, ხრიე წყლით სარგებლობენ ათასი ჯურის ავანტიურისტები და ასე ვთქვათ, ხელისუფლებაში მოდიან სხვადასხვა გზებით. გასათვალისწინებელია საქართველოს გეოპოლიტიკური ვითარება, ძალიან სტრატეგიული და ძალიან ტკივნეულიც და მომგებიანიც ერთდროულად, უხერხულიც და სასარგებლოც ერთი და იმავე დროს და უამრავი სხვა ფაქტორი ამასთან ერთად, პლუს გაჭირვებული სოციალური ფონი, რომელიც მემარცხენე რადიკალურ ლოზუნგებს ფართო გასათანსაცმლებს და აღიქმება ძალიან მარტივად, ძალიან კარგად ელექტორატის, ასე ვთქვათ, ოცნებებში, ელექტორატის მისრაფებებში და ამაზე თამაშობს არა კეთილმოსურნე პოლიტიკოსთა და გარკვეული ჯგუფი. ასე მოხდა გერმანიაში, როდესაც დანგრეული გერმანიის აღდგენაზე გააკეთეს აქცენტი და ნაციონალიზმზე და დისციპლინაზე, ერთიანობაზე და გამარჯვებებზე, მათ შორის სამხედრო გამარჯვებებზე ვეიმარის გერმანიაში და იმის შემდგომ, როდესაც ჰიტლერის პარტია მოვიდა ხელისუფლებაში, მოგეხსენებათ, რაოდენ მცირე იყო მისი თანამოაზრეთა რაოდენობა, ვიდრე ხელისუფლებაში მოვიდოდა და რა გზებით. და ასე იყო ლათინური ამერიკის ქვეყნებში, ბევრ ქვეყანაში. ამას იმიტომ ამბობ, რომ დასკვნა ძალიან თვალნათლივია. ის, რაზეც თქვენ მიუთითეთ, საზოგადოების ბრალია ყველაფერი. ჩვენი, თითოეული ჩვენთაგან ის და ყველასი ერთად, იმიტომ რომ რა დონეზეც, რა შემართებითაც, რა სულისკვეთებითაც ვიცავთ ჩვენს საკუთარ უფლებებს, ჩვენ საკუთარ ღირსებას, ჩვენ საკუთარ ქვეყანას, ოჯახს, იმ ზღურამდე არის გათამამებული ხელისუფლება და იქამდე აღწევს მისი ჩარევის ალბათობა. არ არსებობს იდეალური ხელისუფლება, მით უმეტეს ისეთი, რომელსაც ინთავითვია განზრახული შელახოს შენი ყოველგვარი უფლებები, ფეხვის გათელოს ის, რაც კი გაგაჩნია მატერიალური თუ სულიერი ღირებულებანი და
ამის შემდეგ ამის კვალობაზე იხეიროს. თუ დააკვირდებით ნაციონალური მოძრაობა, როგორც კრიმინალური დაჯგუფება, არასოდეს არ მოსულა ხელისუფლებაში, არც მაშინ 2003 წლის პერიოდს გულისხმობ, არასოდეს არ მოსულა ნორმალური კონკურენტული არჩევნების ფონზე ხელისუფლებაში. 2003 წელს მოხდა სახელმწიფო გადატრიალება. ვინც არ უნდა ყოფილიყო კმაყოფილი და უკმაყოფილო პარლამენტში შევარდნას, ვერაფრით ვერ დავარქმევთ კონსტიტუციურ გზას. იმ ფონზე ჩატარებულ არჩევნებს რაოდენ დემოკრატიულობის ფასი უნდა ქონდეს 97%-ით გამარჯვებული სააკაშვილისთვის თუ ექნებოდა მხოლოდ მნიშვნელობა, თორე ცივილიზებული ერისთვის. ასეთი რამ 21 საუკუნეში მოხდა ერთხელ სააკაშვილის შემთხვევაში და მოხდა ახლა თურქმენეთში, როდესაც თურქმენბაში 98% აიღო და ძალიან მოგრძალებით თქვა, რომ თურქმენების ნება ჩემთვის კანონიაო და შეიფერა ეს თანამდებობა. მაგრამ იქ გაცილებით სხვა მდგომარეობა, ლიდერის პირველი პირის პორტრეტზე ვსაუბრობთ. რითი განსხვავდება მაშინდელი სააკაშვილი დღევანდელი? სულ რაღაც რამდენიმე თვის წინ ჩატარდა თურქმენეთში ეს არჩევნები, სადაც ახალმა თურქმენბაში 97 თუ 98% მოაპრო. იქიდან მოკიდებული, უფრო ადრე თუ გნებავთ, როდესაც საკრებულოში მოიპოვეს მათ უმრავლესობა, არიყო ის ნორმალური პროცესი, როდესაც გამარჯვებულმა ლეიბორისტებმა ნაწილი თავისი უფლებამოსილებისა თუ ხმებისა გადაულოცეს ორმხრივი პარტიული მოლაპარაკების საფუძველზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველა შემდგომ არჩევნებს დაღივით თან ახლავს დაყალბება, ფალსიფიკაცია, სპეცნაზის დაცემები საარჩევნო უბნებზე, ვითომ გადადგომა მანიფესტაციის დარბევის და დახვრეტის შემდეგ, მერე ამ ფონზე თავიდან უფლებამოსილებებში მოსვლა. სხვა რაღაც დარჩენო და უნდა გადამდგარიყო, კი არ უნდა დაგვამადლო, რომ გადადექი. ჩვენ ვალდებული იყავი, გადამდგარიყავი მაშინ, ხოლო რომ გააყალბე ის არჩევნები და შეიტყაპუნე ასე ვთქვათ არჩევნები, კიდევ ერთხელ მეტყველებს შენს პოლიტიკურ ნამდვილ რეალურ სახეს. იქ ტოლულებთან საუბრის დროს დაღვრილი ცრემლი ყალბია, ფარისევლობა და ამაზე გახსოვთ თქვენ მთელი ქვეყანა იცინოთ, იმიტომ რომ მას არ ტკივა. არა თუ ცალკეული გამოყარა ტოლულები იბერიიდან, რაც და არაფერი არ გადაუხადა, 500 ლარად თუ თომარად სახლი მიხიდე თუ იყო ძრებზღრი. რა თქმა უნდა, და ტოლულად აქცია კიდევ იმ ტერიტორიაზე მოსახლე ხალხი, რომელიც დაკარგა ის 20%. თუმცა ძალიან ამაყად განაცხადა, თითქოს რა მოხდა, რამდენიმე ქვაღორღიანი სოფელი თუ დაუკარგეთ, დიდი ამბავია რა იყო. აი ეს არის მისი პატრიოტიზმის მაჩვენებელი. ეს ჩვენმა ხალხმა, ძალიან შემწყნარებელმა, ძალიან ბრძენმა იმავდროულად, არა ზოგჯერ ძალიან გულმოვიწყნა, ძალიან ბევრჯერ გაატარა და სხვათაშორის გულუპყრობაც მართავს ბრძანებში, ბევრჯერ აპატია. ევროპელი ამომრჩეველი საერთოდ არ შეიძლება საზოგადოებაში მხოლოდ ამომრჩეველი დაინახა. ის არის შემკვეთი, ის არის ფულის გადამხდელი, ის არის შენი დამქირავებელი, როცა ხელისუფლებაზეა საუბარი. ის არის ბატონ პატრონი ამ ქვეყნისა. ის არის ხელისუფლების წყარო ბოლოს და ბოლოს. ერთადერთი სუვერენიტეტი, ვისაც გააჩნია აბსოლუტური ხელისუფლების სუვერენობაზე პრეტენზია, ვისაც შეუძლია განაცხადოს პრეტენზია, ეს არის საქართველოს ხალხი. ეს არა მარტო კონსტიტუციური და იურიდიული დოგმა, ეს არის ისტორიული რეალობა სტუმრად ჩვენი მართლმადიდებლური სინამდვილეც და ბოლოს და ბოლოს ათასწლეულები ამას მოწმობს. და თუ კი შენი გზა
რადიკალურ წინააღმდეგობაში მოდის ერის უმრავლესობის არჩევანთან, ან შედამას შეგნებულად აკეთებდა დამნაშავე ხარ, თუ კი არა და იმ თავითვე უნდა მოიშვე, რომ სახელისუფლებო ვერკეტებს უნდა ჩამოშორდეთ. მოგეხსენებათ, თქვენ გერმანიის პრეზიდენტი მარტო იმიტომ იქნა გადაყენებული თანამდებობიდან სხვადასხვა საკუთარი ინიციატივის საფუძველზე, რომ მის 20 წლის წინანდელ სადისერტაციო ნაშრომში რამდენიმე აბზაცი პლაგიატობის ნიშნით იქნა აღბეჭდილი. და სულ რაღაც ასკაციანი დემონსტრაცია აღმოჩნდა საკმარისი საიმისოთ, რომ გერმანიის ამ პრეზიდენტს, ანგელა მერკელის დროს მოხდა ეს, როდესაც პრეზიდენტი გადადგა. სხვა საკითხი არ ამდენად დიდ ფუნქციებს ასრულებდა პოლიტიკურ სინამდვილეში. გაცილებით სუსტი უფლებამოსილება აქვს ვიდრე კანცლერს გერმანიაში, მაგრამ პრეზიდენტი მაინც პრეზიდენტია გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის. აქ შინაგან საქმეთა მინისტრის ცოლი უხელმძღვანელებს იმ ოპერაციას, რომელსაც სანდრო გირგვლიანის სიკვდილი მოხვდა. თუ მისი ნათესავი იდგება ბუნტის დროს, პრეზიდენტის ნათესავი ბუნტის დროს, სადაც უამრავი გვამი იქნა აღმოჩენილი ციხეში და უდანაშაულო პატიმრების საკნებში, კალაშნიკოვს ბრმად ისროდნენ ტრასერის ტყუებით და რამდენი დაჭრილი და რამდენი დაღუპული იქნა, ეს ხო საზოგადოებამ თვითონ ნახა. ამის შემსრე არც ერთი ევროპული ყაიდის ევროპულად და დემოკრატიულად მოაზროვნე საზოგადოება არაფრის დიდებით არ აპატიებდა ასეთ ხელისუფლებას, ჯერ ხელისუფლებაში ყოფნას, ის აუცილებლად პასუხს მოთხოვდა, ხოლო ხელისუფლებიდან წასვლის შემდეგ აუცილებლად ამოქმედებდა სისხლის სამართლებრივი მეთოდებს. საქართველოს კიდევ ჯერ კოჰაბიტაციის დამახინჯებული ფორმა შესთავაზეს. კოჰაბიტაცია არ ესწავლება საქართველოს ტოლერანტობის ერთ-ერთი ფორმა ოღონდ პოლიტიკურ ჭრილში, ურთიერთპატივისცემა, კომპენსიური ურთიერთგაგება და ის, თუ სადმე შეიძლება იდეალი ყოფილიყო, ის იყო საქართველო, სადაც ეკლესიების მარტო განლაგებას რო გადახედო საკულტო დაწესებულებების განლაგებას, იქვე მიხვდები რაოდენ განსხვავებული კონფესიის ხალხი ცხოვრობდა და როგორი იყო ტოლერანტობის დონე ჩვენთან. რაოდენ მაღალი იყო სამართლებრივი კულტურა, როდესაც მე-12 საუკუნეში ქართველთა მეფე მანდილოსანი აუქმებს სიკვდილით დასჯას. ამიტომ ის ძირითადი ღირებულებები, როდესაც საუბრობთ ევროპა ჩვენი არჩევანია, დასავლეთი ჩვენი ერთ-ერთი ძირითადი ვექტორია და არ უნდა გადაუხვიოთ, რას არ უნდა გადაუხვიოთ, რაც ჩვენთვის ორგანულია ისედაც, ისკენ უნდა ვისწრაფოდეთ, რაც ისედაც ჩვენი სახლის, ჩვენი ფუნდამენტის ძირითადი შემადგენელი ნაწილია. ჰუმანური სისხლის სამართლის პოლიტიკა, შემწყნარებლური კანონმდებლობა, ჰუმანური და სამართლიანი საზოგადოება. ყველაფერი ეს ფეხ ქვეშ გათელეს და იმიტომ მოახერხეს ეს, რომ ჩვენ ნაკლებად მივაქციეთ ყურადღება საკუთარ უფლებებს. არადა იურისპრუდენციისა და იურიდიული სამართლის ფილოსოფიის კლასიკოსი ყავდათ გერმანელებს რუდოლფ ჰერინგი, რომელმაც თავის წიგნს ბრძოლა უფლებისათვის დაარქვა და სადაც ერთმნიშვნელოვნად ასაბუთებს, მთელი ისტორიაც ამას მოწმობს, რომ ადამიანს, საზოგადოებას, ცალკეულ სოციალურ ჯგუფებს იმდენი უფლებები გააჩნია, იმ ზომის შესაძლებლობები, რამდენისთვისაც ის ბრძოლობს და იცავს, რომ არაფრის დიდებით მეც ხელისუფლება ჩვენ არ მოგართმევს, არ იგულისხმება ის უფლებები, რაც თან დაყოლილია და რაც იმ თავითვე ბუნების მიერ ნაბოძებია, ღმერთის მიერ ნაბოძებია: სიცოცხლის უფლება, ბედნიერებისაკენ სწრაფის უფლება და სხვა დანარჩენი უფლებები. უნდა იბრძოლო და მოიპო. იურისტი გაძლევს მხოლოდ და კანონმდებელი ფორმულირებას,
за формулас, мара ის თავისთავად არაფერს ნიშნავს. თქვათ ის გეუბნება რომ შენს მიწის ნაკვეთზე მოყვანილი დარგული ხე თავისი ნაყოფით გეკუთვნის შენ, მაგრამ თავის წარმოშობის შემთხვევაში თუ ეს ხე ნაყოფს, ციფე ნაყოფს დაღრის მეზობლის ტერიტორიაზე, მაშინ შენი უფლება უნდა დაიცვა, რომ შენი ხის ნაყოფი ისაკუთრო ისევ შენ და არა სხვა. აქ წმინდა იურიდიულ ასპექტზე, ასეა ერის ცხოვრებაშიც. რანაირადაც გაქცევავს ხელისუფლება, რანაირადაც მისცემ საკუთარ სახლში შემოჭრის უფლებას, იმ დონეზე არის კიდევ მეორე გათავხედება. სააკაშვილის ხელისუფლება თავისი არსით გახლდათ კრიმინალური დაჯგუფება, რომელმაც ჯერ კიდევ 2003 წელს არ განვითარდებოდა ანტიკონსტიტუციური გზით მოვლენები, თუ კი ნაცმოძრაობის თავკაცი მიხეილ სააკაშვილი ამ ფონზე თავმაც შემიძლია თქვა, რომ ის არის რამდენიმე სპეცსამსახურის აგენტი, რამდენიმე ინტერესების აღმასრულებელი, ხან ერთის, ხან მეორის, ხან ყველაფრის ერთად, ავანტიურისტი მოთამაშე და როგორც ამთავრებენ ისინი ჩემზე კარგად მოგეხსენებათ, მან ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ მშვიდობიანი პროცესებით არ გაგრძელებულიყო. როდესაც ჩამოვიდა ივანოვი 2003 წლის მოვლენებთან დაკავშირებით, იქ გადაწყდა ჯვანიაც, ბურჯანაძეც და სხვებიც ამას ეთანხმებოდნენ, ასლან აბაშიძე იყო ჩარეული პროცესებში, სხვათაშორის როგორც დადასტურდა ძალიან მაშკაცურად და პატრიოტული შემართებით, და არა ისე როგორც სააკაშვილი აჩვენებდა საზოგადოებას, და იქ გადაწყდა, რომ 6 თვით უნდა გადადებულიყო პროცესი, უნდა დაშოშმინებულიყო ემოციები ახალი კანონმდებლობის, ახალი არჩევნების კვალობაზე, გვექნებოდა ახალ რეალობასთან საქმე. კარგი იქნებოდა თუ ცუდი, სხვა საკითხია, მაგრამ უდავოა, რომ პოზიტივი იქნებოდა, რადგან ეს იქნებოდა კონსტიტუციური გზა, მშვიდობიანი გზა და არა აღვირახსნილობის, დახვრეტების, დაჭერების და ასე შემდეგ. ერთადერთი, ვინც უარყო ეს გზა ივანოვის გაფრენისთანავე აქედან, ეს იყო მიხეილ სააკაშვილი, რომელმაც გააგზავნა ბანდები ნარკოტიკებით გაჟღენთილი ახალგაზრდები, რომლებიც სხვათაშორის იარაღებითაც იყვნენ შეიარაღებული და პარლამენტის შენობაში იყვნენ, ისინი მზად იყვნენ გაცილებით მეტი სისხლი დაეღვარათ, გააგზავნა ქცანისის რეზიდენციისაკენ, სადაც გახსოვთ რჩეულიშვილი ცემეს სხვა პროვოკაციები მოაწყვეს და 1000 არეულობის კერების შექმნა დააპირეს, რაზედაც მაშინდელი პრეზიდენტი იძულებული შეიქნა წასულიყო ისეთ კომპრომისზე, როგორზეც წავიდა. ამას ისტორია შეაფასებს, რამდენად სწორი იყო ეს ნაბიჯი თუ არ იყო, მაგრამ მან ასეთი ნაბიჯი გადადგა. ყოველ შემთხვევაში ეს არის გაცილებით პოზიტიური ნაბიჯი, ვიდრე სისხლისღვრა, არეულობა და ქაოსი. მაგრამ ყველა შემთხვევაში, ყოველ წელიწადს, ყოველ 6 თვეში ერთხელ, თუ არ დაიგურებოდა საგმე სისხლი, თუ არ ჩატარდებოდა საგმე სპეცოპერაცია, თუ არ დაიზაფრებოდა რომელიმე სოფელი, თუ ვეტრფენებიდან არ დაბობავდნენ სოფლებს, არ დაჭრიდნენ 4 წლის ბავშვს, არ დაწოდნენ მოხუცებულ ადამიანს სვანეთში, თუ კი არ შეუვარდებოდნენ ეკლესიას, არ დაანგრევდნენ მის კარიბჭეს, არ დააპატიმრებდნენ 150-მდე ადვოკატს, სასულიერო პირებს, ჩვეულებრივ მოქალაქეებს, მთელს ოჯახებს, ზერეკიძის დედას და მამას, მაგალითად 10 კლასელ ზერეკიძეს, რომელსაც ძველ ბიჭობის ეტალონად აცხადებდა სააკაშვილი განათლების მუშაკებთან შეხვედრის დროს და ყველა სასამართლო პროცესს ბოლომდე ჩაყვარი, როგორმე ეს ბიჭი გაეთანგათ და გაენადგურებინათ. მერე როდესაც მშობლებს სტრასბურგიდან განაჩენის საბუთების გამოტანა თხოვეს, მშობლებს ეს უნდა იცოდეს ხალხმა, რა
საშინელებასთან მქონდა საქმე. ბევრს ავიწყდება. მის მშობლებს თხოვეს განაჩენის. გიორგი ამ დროს გადასარევად იქცევა, უმაღლესი აბარებს ციხიდან. არ ეპუება უსამართლობას. 15 წლის დაჭერილი ბიჭი, რომელსაც 10 წელი მიუსაჯა. მშობლებს ეუბნებიან გამოიტანეთ სტრასბურგიდან საბუთები და ჩვენ გიორგის გავათავისუფლებთ მაშინვე. გულუბრყვილო შვილს დანატრებული დედა და მამა მაშინვე მიემგზავრებიან და მოაქვთ საბუთები მიუხედავად რჩევებისა, იმიტომ რომ დედმა მიშვილობას, უფრო სწორად დედაშვილობას და მამაშვილობას ალბათ წინა შვილის გამოყვანაზე ელაპარაკე, რომელსაც წინა 10 წლიანი, 8 წლიანი თქვა სასჯელი მოდრის იმ დროს. გამოიარეს ფრანკფურტის და სტრასბურგის აეროპორტები, თუ არ მახსოვს, ორი აეროპორტი და თბილისში ორივე ცოლთანს აღმოაჩნდა დიდი ოდენობით ნარკოტიკი ჯიბეში. იჭერენ და იქვე ლაპარაკობენ. შვილს რა თქმა უნდა არ უშვებენ და მამას ეუბნებიან, აიღე შენ თავზე, თორე ორივეს ძალიან დიდ. მამა რა თქმა უნდა აღიერებს, იმიტომ რომ ოჯახიდან ერთი ადამიანი მაინც დარჩის გარეთ. თუმცა იმ ქალს მაინც 5 წლიან პირობით სასჯელს უშვიან. ისე უშვებენ გარეთ, რომ ხმა არ მოიღოს, რომ ქუჩაში სიარულის ეშინოდეს. და ამანათის გადაცემა ციხეში მისთვის პრობლემა იყოს. მამას ცალკე ათავსებენ ციხეში 20 წლით თუ დიდი ხნით. და შვილს კიდევ იმ სასჯელზე უმატებენ და უმატებენ. სტრასბურგში იმედები ამოიწურა, იმიტომ რომ განახლება არ ხდება. ცოტა ხნის შემდეგ ზერეგიძის მამა, რომელიც სასჯელს იხდის, ვითომ და გაუმართავი ელექტროგაყვანილობის გამო გარდაიცვალა ციხეში. აი როგორ უსწორდებოდა 15 წლის ბავშვს სააკაშვილის ხელისუფლება, პირადად თვითონ სააკაშვილი. თუ თქვენ როგორ ჟურნალისტი, თუ მე როგორც იურისტი, ან ჩვენი კოლეგები ბოლო 50 წლის მსოფლიო სასამართლო პრაქტიკიდან ერთ ფაქტს დამისახელებენ ანალოგიურს, მე ქეც და ურხი და აღარასოდეს აღარ გამოვხდები არც ტელეეკრანზე და არც შემას გამოვთქვამ საჯაროდ. აი აქ მაქვს რამდენიმე ტომი ცნობილი ამერიკელი სამართლის ისტორიკოსისა, რომელსაც ჰქვია პოლიტიკური პროცესების ისტორია დასავლეთში. ქრისტეს, იუდას და პილატეს სასამართლოს ტომიდან მოკიდებული ვიდრე მეოცე საუკუნემდე. რევოლუციების დროს გამართული პროცესები მარატის, დალტონის და სხვების წინააღმდეგ პოლიტიკურ პროცესებზე ლაპარაკი. რუსეთში ანალოგიურ სისასტიკეს, ანალოგიურ არაადამიანობას ვერსად ვერ ნახავთ. ფაშისტების დროს 1924 წელს დიმიტროვი გერმანულმა სასამართლომ გაამართლა ბერლინში, ერთ-ერთი რაიონის სასამართლო ბერლინის. ხოლო საქართველოს მთელი სააკაშვილის მთელი 9 წლიანი სისხლიანი აგვირახსნილი მართველობის დროს გამამართლებელი პროცენტი იყო 0001. აი შეადარეთ ეს. ესე იგი შეგდებულად შიშის სინდრომის დასათესად რომ სახელისუფლებას გაეჭი. დიახ. თუმცა ეს მოახერხა კიდევაც ამდენი ხანი სხვანაირად ვერ გაძლებს. ეს იყო გამიზნული, აი გათვლილი კონცეფცია. აი რა უნდა ქნა საზოგადოება? აი დღევანდელი მდგომარეობით უკვე დიდი რაოდენობის ხალხი უკმაყოფილოა რა. იმიტომ რომ არ მოხდა ჯერ ესეთი პირველში, აი ამ ცუდას ჩვენასაც ვახორციელებთ ანალიზი. რა იყო, რომ გაანალიზოს ადამიანმა, რა იყო, ჯერ მივხვდეთ მთელი საზოგადოება, რომ თუნდაც იმიტომ რომ არ გავიმეორებ შეცდომა, მეორე აი სისხლის სამართლის ჩვეულებრივი საქმეები, რომელიც აი ეხლა რაც თქვით მართლა უმრავლესობას ანალოგია რა აქვს, ესეც თითქოს არაფერი არ ყოფილა. და ნუ ადამიანები ეხლა რა ვიცი ივიწყებენ და მით უმეტეს სოციალური გარემო
კატასტროფიული, რომელიც ალბათ არ წაინტერესებს, იმიტომ რომ ჩვეულებრივი ადამიანს რა უნდა მოთხოვო, იმაზე იფიქრე, როცა სახში შვილი რა შეუტანო საჭმელად და თქვენი აზრით, აი რა შეიძლება, რა პრევენცია, აი შემდეგ არჩევნებზე უკვე ეს ფრაზა სასაცილოა რა, ისეთი მდგომარეობა საქართველოში ამ 20 წლის განმავლობაში, შემდეგ არჩევნებზე. აი რა უნდა მოხდეს თქვენი აზრით? Ну, ситуация რაღაცა გამოსწორდეს, დაიძრეს თუ აი რა ვინ უნდა გააკეთოს, რა უნდა გააკეთოს მოქალაქეებმა, თუნდაც გარკვეულმა რაოდენობამ, ვერას ვიტყოდეთ ამ. ჩემი აზრით თქვენ კითხვაში იმალება გამოსჭირის, ასე ვთქვათ, ის ნობელი ისტორიული სინამდვილე, რომ მართალია ამაზე საშინელი დემოკრატიაზე საშინელი არაფერი არ არის, მაგრამ ეს არის ყველაზე კარგი მონაგონი, გამონაგონი, ყველაზე კარგი მიღწევა, რაც კი კაცობრიობა დღეს მოიგონა. დემოკრატია ეს ერთი სხვრი თაოსი არეულობა, საშინელება და ძალიან ბევრი პოლიტიკური სიმახინჯე მოაქვს და ეს რეალობა ვერ ნახავთ იდეალურ დემოკრატიულ ქვეყანას. მაგრამ როგორც ვითქვა, დემოკრატიაზე კარგი და საუკეთესო მართლობის ფორმა ჯერ არ მოუგონიათ. რა თქმა უნდა, ორიენტირებულნი უნდა ვიყოთ ისევ მშვიდობიან და ისევ დემოკრატიულ ცვლილებებზე. ის თუ თქვათ ვინმე გაგვაწპილებს ეს ჩვენთვის ამ 9 წლიანი საშინელების შემდეგ, კარგად უნდა სწორნოდათ, რომ იქნებოდა ძალიან მტკივნეული ჩვენთვის. იმ 9 წელიწადში პირადად მე მაგალითად და ძალიან ბევრმა, მიუხედავად იმისა, რომ საშინელებები ხდებოდა, ჩვენ მაინც იმედით და ოცნებებით ცოცხლობდით. სადღაც შორს ვირაბის ბოლოში ხედავდით ნათელს, რაღაც სიმშვიდეს და საბოლოო გამარჯვებას. როდის იქნებოდა ეს? კაციშვილი არ იცის, მაგრამ არ იცოდა, მაგრამ გვწამდა და ვთქვათ, იგივე ბატონ ვიძინას ვერ დაუკარგავთ იმ დიდ ნაღვაც, რასაც სააკაშვილის ხელისუფლების მოშორება ჰქვია. ეს რო არ დაინახო და არ შეამჩნიო და არ აღნიშნო, არ შეიძლება. იმავდროულად თუ კი შენ გამიყვანე სამშვიდობოს, იქ აღარ უნდა დამტოვო სასოწარკვეთილ მდგომარეობაში და იქ აღარ უნდა აგრძნობინო თქვენ ძანეთ უკმაყოფილო ადამიანი, უკმაყოფილო საზოგადოება, იმიტომ კი არა, რომ უმადურები არიან. უკმაყოფილონი არიან იმიტომ, რომ ვერ მიაღწიეს სამართალს. სხვათა შორის ეს ძალიან კარგი თვისებაა ქართველი ხალხისა, რომ სამართალი ურჩევნია, სამართალის აღსრულება ურჩევნია, ვიდრე ვთქვათ მატერიალური კეთილდღეობა. სამართალი ურჩევნია, ვიდრე ვთქვათ მაღალი ხელფასი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველაზე დიდი თვითკმაყოფილების გრძნობას ადამიანი განიცდის მაშინ, როდესაც შელახული უფლების აღდგენა ხდება. ეს ფსიქოლოგებმა, სამართლის სპეციალისტებმა დიდი ხანია დაადასტურეს. იმიტომ რომ თუ რამე გაგაჩნია შენ როგორც ადამიანს, ყველა სხვა თქვა თვისებებთან ერთად, ემოციურ მაჩვენებლებთან ერთად, შენი ძირითადი ისინიც არის, რომ შენ ხარ თქვათ პატარა სახლის მესაკუთრე, პატარა მაღაზიის მესაკუთრე, ყავს ოჯახი, ცოლი, შვილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველგან იქ მამის უფლება ვრცელდება შენი, იქ საკუთრების უფლება, პატარა მოგრძელებული ფორმით, მაგრამ ეს არის შენი რაობის შემადგენელი ნაწილი. როცა უცხო მუხლუხო მოდის,
უსამართლობის სისხლში ამოსვლენ და ამას ყველაფერს წაშლის, ამას ყველაფერს ფეხქვეშ გათელავს, ადამიანის რაობა არის ჩაწიხლული. და აი ამ ჩაწიხლული ადამიანის ბედზეა ლაპარაკი. ჩვენთან რო ყოფილიყო ერთი, ორი ან ათიოდე შემთხვევა, ადვილად მოხდებოდა ამის. ასე ვთქვათ, და დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრ ქვეყანაში ხდება ზოგჯერ ნებსით და უნებლიეთ, სხვადასხვა გადაცდომები, მართლა შემთხვევითობა. რომელსაც ძალიან ხშირად უმაღლესი თანამდებობის პირების იმპიჩმენტი მოყვება ხოლმე და ან თვითონ ის ადამიანი თვლის საჭიროდ, რომ მე ასეთ სტრუქტურას ან ქალაქს ვერ უნდა უხელმძღვანელო და უნდა გადავდგე თანამდებობიდან. ამიტომ ვახსენეთ ის კოჰაბიტაცია. იმან სიმშვიდე კი არ მოიტანა, იმან სიკეთისკენ კი არ მოაბრუნა ნაცმოძრაობის ლიდერები. პირიქით გაათავხედა, უფრო საშინელი მონსტრებად აქცია და გაცილებით სხვანაირ მრისხანე ადამიანებად მოგვევლინენ იმის შემდეგ, რადგან იგრძნეს, რომ თურმე მათი დაჭერის შემთხვევაში ვიღაცა იტყვის, რომ პოლიტიკური ელფერი ადევს მათ დევნას. ხოლო გუში ჩემი და ჩემნაირების პოლიტიკურ დევნაზე არ მინდა ჩემ თავზე ვისაუბრო. და არა სადავო საკითხებზე, სადაც უკვე სტრასბურგის სასამართლომ ერთმნიშვნელოვნად დაასაბუთა, რომ ეს დევნა ხდებოდა პოლიტიკური დისკრიმინაციის მიზნით. ასეთ საკითხებზე ისინი ჩუმად არიან, დუმად, ხმას არ იღებენ. მაგრამ დღევანდელ ხელისუფლებას ხო შეუძლია ხმა ამოიღოს? ხო შეუძლია ყველაფერი, რაც ნაციონალურმა მოძრაობამ არასო? ბოლოს და ბოლოს ეს სისხლის სამართლებრივი ვალდებულებაა. სისხლის სამართლის პროცესში ერთმნიშვნელოვნად არის მითითებული, რომ ადამიანის უკანონო დაკავების ან მსჯავრდების შემთხვევაში ხდება მისი უპირობო რეაბილიტაცია, განაცდურის ანაზღაურება, მატერიალური სამსახურში აღდგენა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როდესაც შენ არ ასრულებ ასეთ ფუნდამენტურ მოთხოვნას კანონმდებლობისას, მაშინ არ აქვს მორალური უფლება მოთხოვოს სხვა საზოგადოების სხვა წევრს, თუნდაც მარიხუანის წევრს პასუხი. შენ ათასობით ადამიანის უფლებას არღვევ და ის საკუთარ ჯანმრთელობას ხუპავს. კარგს კი არ შვება, კი არ ვაქეზებ ან კი პროპაგანდას კი არ ვეწევი იმისას, მაგრამ შენ უნდა გქონდეს უფლება, როცა ხელისუფლებაში ხარ, მოთხოვო, მორალური სახე აჩვენო. წინააღმდეგ შემთხვევაში შენ კარგავ ხმებს და შენ ძალაუნებურად, თუ კი ძალით ინარჩუნებ ხელისუფლებას, ხდება შენი დეგრადაცია და ავტორიტარიზმისკენ უნებლიე წასვლა. უნებლიე, მიუხედავად იმისა, რომ ამისთან საყოველთაო აღიარება და ამისთანა მხარდაჭერა ჰქონდა, თუ არადა საშინელი ფიასკო და წაგება. ჩემი აზრით უნდა მოხდეს ის, რომ თქვენ ძალიან რთული შეკითხვა დამისვით, როდესაც ზონეთ, რა უნდა გააკეთოს საზოგადოება, რა უნდა გააკეთოს. ალბათ ისევ ის, რაც გააკეთა თავის დროზე სოლიდარობის მომხრეებმა პოლონეთში, ალბათ ისევ ის, რაც გააკეთეს ჩვენმა სტუდენტებმა ენის დაცვის დროს, ქართულმა ინტელიგენციამ, ალბათ ისევ ის, რაც გააკეთეს 9 აპრილის წინა დღეებში, როგორი იყო ეროვნული სულისკვეთება, თქვენ გახსოვთ, და როგორ მოხდა ამის მერე ისევ სისხლიან ქაოსში გადაქცა. ჩვენ უნდა შევქმნათ რატომღაც გვერიდება ახალი ფორმების და ახალი მეთოდების შემუშავება. თუ კი სადმე არასამთავრობო ორგანიზაციას მოკრავთ ხოლმე, ჩემს ახლობლებს, მეგობრებს, ნაცნობებს, უკვე როგორც კი ახსენებ რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაციას, უმწუწი ხიმილი გადაეფინებათ ხოლმე სახეზე და მეკითხებიან,
ეს რომელია, ვისგან ფინანსდებიან, რომელი ქვეყანა ან ორგანიზაცია ფინანსებს? დისკრედიტაცია. მართალიც არის, იმიტომ რომ უმრავლესობა დისკრედიტირებულია გრანტებით, იმ გრანტების არამიზნებრივი ხარჯით, მათი შემოწმების უფლება არავის არ აქვს. მათ მიერ აგრიცხვიანობა და საზოგადოებრივი კონტროლი არ არსებობს და ასე შემდეგ. უნდა შევქმნათ ქართული სულისკვეთების არასამთავრობო ორგანიზაციები, უბნების, რაიონების, პატარა რგოლები დონეზე, შევქმნათ ეს გავაფართოვოთ და ყველამ, როცა საჭიროა, ეს იქნება ერთგვარი მამოძრავებელი ძირითადი ძალა, რომელიც სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ვითარებაში მერწმუნეთ თავის სიტყვას იტყვის. უნდა მოხდეს მეც ალკე, თქვენც ალკე, ერთმა მეზობელმა ალკე, მეორე მეგობარმა ალკე, უნდა ავიღოთ საკუთარ თავზე, საკუთარ მეგობრებთან, ხუთკაცთან, ათკაცთან, ვიყვართ ჩვენი ქვეყანა. მოდი ჩვენ აი ეს ათი კაცი ყოველკვირა დღეს ათ საათზე ვაკის პარკში შევიკრიბოთ და ვისაუბროთ ამ საკითხებზე, რა ვქნათ ხვა. მერე დაუკავშირდეთ ან მოუწოდოთ სხვა მეგობარს, შევქმნათ იგივე ასეთი ათკაციანი ჯგუფი. შეიძლება ეს ერთგვარად უტოპიურად ჟღერს ქართულ პირობებში და ჩვენ, იმიტომ რომ ზოგს დააგვიანდება იმ ათ საათის შეკრებაზე, ზოგს არ ძალიან, ზოგს დაავიწყდება, ზოგი ტელეფონით შემოგვითვლის, რომ რა თქვენ თანა ვარ დაბა, თქვენ იცით, წარმატებებს გისურვებთ. მაგრამ მერწმუნეთ, საბოლოო ჯამში, თუ კი მხარდამხარ დავდგებით, აი ეს ბრძოლა უფლებისათვის, რაზედაც საუბრობდით, გააგვილდება კიდეც და ეფექტიანიც იქნება. მარტო კაცი ცოდვა, ჩვენი გათითო კაცება, როგორც ილია ამბობდა, ჩვენი გათითო კაცება ჩვენი უბედურების სათავეა. უნდა მოვიშალოთ ეს კომპლექსი. აი ერთ მარტივ მაგალითს გეტყვი, მე ვიცი რომ ეს თქვენი ჟურნალისტური კვლევის საგანი გახლავთ და როგორ შეიძლება სრულიად უუფლებო ადამიანმა, თუ კი ის მოინდომებს სხვა ადამიანს იქით აღმოუჩინოს დახმარება და მისმა დაჟინებამ, მისმა თუგნებავთ შეუპოვრებამ გადაარჩინოს სხვა. როგორც გახსოვთ, თქვენ სააკაშვილის მმართველობის შუა წლებში უცხოეთის პრესაშიც და ქართულ პრესაშიც აქაი გაჟღერდა ინფორმაცია ადამიანის ორგანოების უკანონო ვაჭრობის და ამ საქმეში დიდი უკანონობების შესახებ წაერთოთ. ეს საქართველოსთვის იმდენად მოულოდნელი თემა იყო და იმდენად წარმოუდგენელი, რომ ალბათ ბევრი მკითხველი, საზოგადოების ბევრი წევრი არც აქცევდა ყურადღებას ეს ფანტასტიკის სფეროდან მოტანილ ყურის მომწრელ ამბებს გავდა. მე მოგიყვებით, მოკლედ შევესდები გითხრათ იმის შესახებ, რაც საკუთარი თვალით ვნახეთ თბილისის საპატიმროში და ციხის რესპუბლიკურ საავადმყოფოში, რომლის მორგი ითვლებოდა ერთ-ერთ ცენტრალურ მორგად, სადაც ყველა საპატიმროში გარდაცვლილი ადამიანი ეყრიდა თავს. ჩვენ მაშინ ჩავთვალეთ, რომ ის, რასაც უკეთებდნენ პატიმრებს, ამას აკეთებდნენ გარდაცვლილ ადამიანებს ან მომაკვდავ ადამიანებს. ეს კიდევ საკითხავია, იმიტომ რომ ამის ზუსტი მონაცემები ჩვენ არ გაგვაჩნდა. ჩვენ გვეგონა, რომ ეს იყო ეტყობა, როგორც ჩვენს მათივე გამაშვებული, ეგრეთ წოდებული უტკა, მათივე ინფორმაცია, რომ ვითომ საიდუმლო ამ სახით იქნა გაჟღერებული. ჩვენ გვეგონა, რომ ამას აკეთებდნენ იმისთვის, რომ პატიმარზე, გარდაცვლილ პატიმარზე, მისი უკვე გარეთ, ციხის გარეთ გასვენების შემთხვევაში, როდესაც ის გადაეცემოდა ჭირის უფალს, ამ უკანასკნელს აღარ შეძლებოდა
ნორმალური ალტერნატიული სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის ჩატარება. როგორ შეიძლება და ექსპერტიზის ჩატარება ისეთ გვამზე, ისეთ სხეულზე, რომელსაც აღარც ფილტვები ჰქონდა, აღარც ღვიძლი, აღარც გული, აღარც კუჭი, აღარც თირკმელები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ დავწმუნდით და ვინც აკეთებდა ამას, ის ადამიანი რამდენიმე კოლოფის სიგარეტის საფასურად თვითონ პედოფილიისთვის თუ პატარა გოგონას გაუპატიურებისთვის უბრალოდ არ მახსოვს ნასამართლები ძალიან დიდი ხნით და ადმინისტრაციასთან მოთანამშრომლე კაცი თვითონ აკეთებდა საკუთარი ხელით ამას და სიამაყით ყვებოდა ხოლმე. თქვენ ხო წარმოგიდგენიათ როგორი მოსასმენია ასეთი ადამიანისგან ამ სინამდვილის მოსმენა, ან როგორი დასანახია, როდესაც ის შედის მორგში ჭუჭყიანი ამუნიციით, თვითონ სამედიცინო ჩაცმულობით, და ისი ხიბილნარევი ნახევრად იდიოტური გამომეტყველებით მოყოლი სამწუხაროდ სიმართლე. ის კაცი ამბობდა, რომ და ჩვენს დავინახეთ, რომ ადამიანის სხეულების მაგივრად თავის ტვინის, გულის, სხვა ორგანოების ნაცვლად ის ალაგებდა ხის ყუთის ნაჭრებს, ჯოხებს, აგურებს, იატაკის ჭუჭყიან ჩვრებს, სხვადასხვა ნაჭრებს, სისხლიანს, ზოგჯერ ნაგავს, ზოგჯერ სილას, და ისე გაკერავდა გვამს და ისე გაქონდათ ხო. ამას აკეთებდა წახალისების გამო, იმიტომ რომ ადმინისტრაცია აძლევდა შვებას, ან ერთი-ორი დღით დასვენების საშუალებას, ან როგორც მე აღმოჩნდა შვებულებასაც კი, იმიტომ რომ ეს ადამიანი ერთ-ერთ მიტინგზე ვნახე. ეს ის მიტინგია, როდესაც უცნობი გადახდა შინაგან საქმეთა სამმართველოს შენობაში. აი, ვიდრე ეს მიტინგი სანაპიროთ მიმართებოდა შინაგან საქმეთა სამმართველოს შენობისაკენ, ერთ-ერთ მომიტინგეთა ოპოზიციონერ მომიტინგეთა შორის ზუსტად ეს კაცი ზედმეტ სახელად სომეხა გახლდათ აქტიური მონაწილე ამ მიტინგისა და წინ დროში დღესი მიუძღვებოდა კოლონას. კაცს, რომელსაც ჰქონდა თუ არ ვწდები სამუდამო პატიმრობა, ან 30-25 წლით თავისუფლების აღკვეთა მაინც. ის იყო ოპერატიულ დავალებაზე გასული და ჩვენი ხანმოკლე საუბრის შემდეგ მან დატოვა იქაურობა ის ენაზე, რა ვთქვათ, მე დავწვი თურმე გაიშიფრა, ამიტომ ის იძულებული იყო მიტინგი ჯერ არ იყო ასე ვთქვათ გახურებული, რომ მას მოუწია წასულდა მის ერთ-ერთ კოლეგასაც და ამის საპასუხოდ იყო, რომ იმღამეს ჩემი 14 წლის ბავშვი სასტიკად ცემეს გოგებაშვილის და პეტრიაშვილის ქუჩის კუთხეში იარაღის კონდახით გადაუნტრიეს ლავიწის ძვლები. ალბათ ეს იყო იმიტომ, რომ ეს კაცი მომივიდოდა ხოლმე ეტყოდა, რომ აი ასეთმა ყოფილმა პატიმარმა მე ვიცნო, აღუმაჩინე და შიშის გამო მე იძულებული ვიყო ვიდამეტო. როდესაც მივედით ბატონო დავით, როდესაც ერთ-ერთ უკეთილშობილეს ადამიანს სრულად ტყუილად დაჭერს აბაშის ყოფილგამგებელს, რომელიც სასჯელს 4-წლიან თუ 5-წლიან სასჯელს იხდიდა მხოლოდ იმის გამო, რომ აბაშის რაიონის ერთ-ერთ სკოლაში თურმე წყალი ჩადიოდა და იქვე დაწყობილი შიფერის ასე ვთქვათ ნაჭრები არ იყო დაწყობილი დროულად ამ სკოლის შენა, აი ამის გამო აბაშის გამგებელს მიუცანდეს 4 წელი და ეს სასჯელი სწორიც რომ ყოფილიყო და ფაქტიც რომ სინამდვილეს შეესაბამებოდეს, ამ კაცის შეურდება არ შეიძლებოდა მისი უმძიმესი დაავადების გამო და საშინელ ყოფაში, მიუხედავად საჩივრების წერისა, მიუხედავად იმისა რომ ის ჰიპერტონიკი იყო, გულის მძიმე დაავადებები და მიუხედავად იმისა რომ ყველგან დააფიქსირა თავის ის მაინც გაუსაძლის პირობებში ყავდათ, როგორც შევარნაძის ხელისუფლების ერთ-ერთი გადმონაშთი და ნიმუში კორუფციისა,
ამიტომ ის ან უნდა მოუდარეკო, ან საშინლად უნდა ეწამები. ის კაცი მართლა გარდაიცვალა იქ და ჩვენ ვიცხოვასთან ერთად, ჩვენს მეგობართან, რომელიც ისიც მომდიხდი და სასჯელს და რამდენიმე მეგობართან ერთად, რამდენიმე საათის მანძილზე ყარაულობდით მორგთან, საიმისოთ, რომ გვამისთვის არაფერი ერნოთ და ნორმალურად გაპატიოსნებული წესით გასული ყოფილა. იმის გამო, რომ ჩვენ ვიდექით დიდხანს იმ პერიოდში, შეუყვოთ, არ დავემორჩილეთ, არც ბრძანებას, არც თხოვნას დაგვეტოვებინა, ეს მაგალითისთვის მოვიყვანე, რომ ერთიანობა, ერთად დგომა, აი ისეთ გაუსაძლის პირობებშიც კი რაღაც მცირეოდენ შედეგს გვაძლევს. იმ ოჯახისთვის ალბათ ძალიან დიდი მნიშვნელობის შედეგს, მაგრამ აი ასე და ასე მიიღწევა ერთიანობით, მხარში დგომით და გათითო კაცების მოსპობით. ეს უნდა იტვირთოს ქართველმა ერმა.